ღმერთიას ჩვენთან ვიწყებთ. Paraskevs 23 საათზე. Ზამში მიფრინავს ქართული პარტიები, მიფრინავს. Ზამში თვითნავი. ზამში რა თქმა უნდა. თვითნავი განიცდის ავტოკატასტროფას, რა მოუვათ ლეიბორისტებს. ჩვენ დადავრჩებით, ლიბერალებს ვიწყებთ. როგორც პარტია დადავრჩებით. იმიტომ რომ თვითნავის ფული სადაგაქვს. ჩვენ მქონდა ხოლმე ესეთი რუბრიკა ფთიანი ფრაზები ბატონ შალვა ნათელაშვილისგან. თუ შეგიძლია თუ აი თქვენ პათოსით რომ აი კიბოტა შორმა თავრობამ არ იცის რომ დედამიწა ბრუნავს თორემ კატაობაში ფულს გადაგახდება. ჰიტლერს რომ გუსტავი ორი ჰქონოდა დღესაც არ ეცოდნებოდა რომ გერმანელებმა ომი წააგეს. და შემოაბზანეს ხატი დალოცვილი რომელსაც უკანაწერია წეული მწვიყოთ თუ ვიღალატოთ ბატონო და ერთ კვირაში მიღალატოთ. კი მაგრამ ხარძე რო დაიფიცეთ მეკიდა. მოგოს რჩენობები ქონდა ძალა. ყველა ამბობდა რომ მიშა ბიჟია. მაგას რას ავიტან ჩვენ რამდენიმე თვეში დავამხობთ. ხო და კაი ხასიათზე ვდგები. ესეთ რაღაცებს როიდა. და ჯიბრაძე ყავს პატა. მოტრიალდა და მითხრა ამბროსი შენს გიჟ გეძახი. Paraskevs, talk show opozitsiis damtavrebistanavi. Vano Javakhishvili show.